შენობა, რომელიც მე-20 საუკუნის 50-იან წლებში აშენდა და რომელიც რუსთავის უძველესი ისტორიის ნაწილს ინახავს. ისტორიული მუზეუმის საცავში ძველი საუკუნეებით დათარიღებული ექსპონატების გარდა დამთვალიერებელს თანამედროვე ხელოვნების ნიმუშების ნახვა შეუძლია. თუმცა, როგორც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გაარკვია, ისტორიული მუზეუმის შესახებ რუსთაველების ძალიან ცოტა ნაწილმა იცის, ნაწილი კი შენობაში საერთოდ არც კი ყოფილა. ქრონიკამ დღეს მუზეუმის საცავში შეიხედა და ახლა თქვენს გაჩვენებთ ადგილს, სადაც ქალაქის ისტორია ინახება. ექსპონატი ითვლის დაახლოებით 40 საუკუნეს, ეს გახლავთ ქოთანი. უძველესი ექსპონატი რუსთავის ისტორიულ მუზეუმში ძველი წელთაღრიცხვის მე-17-მე-17 საუკუნი თარიღდება და თითქმის 40 საუკუნეს ითვლის. თიხის ჭურჭელი, ანუ ქოთანი, ბრინჯაოს ხანის ნაკეთობას წარმოადგენს. რუსთავის ისტორიული მუზეუმის დირექტორი ყვება, რომ მუზეუმში დაცული ნივთები რუსთავის ისტორიის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს და შესაბამისად ინტერესიც დამთვალიერებლის მხრიდან მაღალია. გასულ წელს მუზეუმს 6000 ვიზიტორი ჰყავდა, მათი დიდი ნაწილი სტუდენტები, მოსწავლეები და უცხოელი ტურისტები არიან. მოსწავლე ახალგაზრდობას, ჩვენი საჯარო სკოლებისა და თბილისის საჯარო სკოლების, ასევე რეგიონიდან ჩამოსული მოსწავლე ახალგაზრდები, რომლებიც გარდა იმისა, რომ ათვალიერებენ ჩვენს მუზეუმის ექსპოზიციებს, აქტიურად არიან ჩართული სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო პროგრამებში. გარდა ამისა არიან უცხოელი სტუდენტებიც, იმატა რაოდენობამ რუსეთიდან, მათ შორის თურქეთიდან და მახლობელი ქვეყნებიდან. მოცემული ციფრებისა და სტატისტიკის მიუხედავად, როგორც აღმოჩნდა, რუსთაველების დიდმა ნაწილმა ისტორიული მუზეუმის და იქ დაცული ექსპონატების შესახებ ცოტა რამ იცის. ახალგაზრდების ნაწილი მუზეუმში არ არის ნამყოფი, ნაწილი კი ბავშვობაში დადიოდა, თუმცა ახლა აღარ. მათი თქმით, მუზეუმს პოპულარიზაცია აკლია და შესაბამისად ახალი თაობა იქ შენახული საგანძურით არ ინტერესდება. ჩემ ახალგაზრდობაში დავდიოდი, მაგრამ კარგა ხანია, იქ არ ყოფილვარ. ამის წინ იყო საბავშვო ნახატების გამოფენა 1 ივლისს. არა, არ დავდივარ, მაგრამ ვიცი, რომ მუზეუმი არსებობს. თუ იცი რამე საუკუნეს ითვლის უძველესი ექსპონატი? არ ვიცი, მაგრამ ახსოვს, რომ ძალიან ძველი პომადები იყო და ძალიან ძველი რაღაც ნივთები იყო, რომლებიც ძალიან მომწონდა და მინდოდა, რომ ამიღო და მე თვითონ. დადიან რუსთაველი ახალგაზრდები? არა. ხორისი ნაკლები ცნობადობა არის და ნაკლებად ახლდება ის ნივთები, რაც არის იქ. ანუ რაღაც სიახლე უნდა იყოს, რომ იხვდე და ნახო. ჩემი მეგობრები, ანუ როცა ვეუბნები, რომ მოდი წავიდეთ, მოდი არ გვინდა. ცებული მუზეუმის შესახებ და დადიხართ თუ არა? არა, სიარული ბავშვობის მერე არ მომწონს. თუ იცი რამე საუკუნეს ის უძველესი ექსპონატი? არ ვიცი. სივრცე, სადაც ქალაქის ისტორია ინახება, რეაბილიტაცია საჭიროებს. სამწუხაროდ შენობაში არ არის გათბობა, თუმცა მუზეუმის დირექტორი ირწმუნება, რომ პრობლემის მოგვარებაზე მუშაობა მიმდინარეობს. მისივე თქმით, მუზეუმს საკმაოდ მწირი დაფინანსება აქვს და ყველა პრობლემის გადაჭრა ვერ ხერხდება. მუზეუმის ყოველწლიური შემოსავალი 180,000 აღწევს. თანხები კი ძირითადად სახელფასო ფონდზე და შენობის მოვლა პატრონობაზე იხარჯება. დაფინანსება ძალიან მწირია და საჭიროებს უფრო სერიოზულ მიდგომას, კერძოდ მუზეუმისთვის აუცილებლობას წარმოადგენს გათბობის სისტემების მოწესრიგე, უფრო სწორედ გაყვანა, აღდგენა და ასევე კლიმატ რეჟიმის სისტემების მოწესრიგება, როგორიც არის ვენტილაცია, გამწოვი დანადგარების დადგმა და ასე შემდეგ. და ჩვენ ამ მიმართულებითაც მუშაობთ და არის დაპირება, რომ მომავალ წელს, ну, უფრო სწორედ წელს შესაძლებელია, რომ ჩვენ ეს საკითხიც მოვაგვაროთ. თიხისა და მინის ჭურჭელი, საბრძოლო მასალა, შრომის იარაღები, ქვის საბეჭდავები, ნუმიზმატიკური და ეთნოგრაფიული კოლექციები, რომელიც ქალაქის განვითარების სხვადასხვა ეტაპებს ინახავს, რუსთავისა და ისტორიული კუხეთის ამჟამინდელი გარდაბნის ტერიტორიაზე არქეოლოგიური ექსპედიციების შედეგად არის მოპოვებული.